ენერგო-პრო ჯორჯიას პასუხი კახა კუკავას რამდენიმე დღის წინ პოლიტიკურმა პარტიამ თავისუფალი საქართველო ენერგო-პრო ჯორჯია აბონენტების მოტყუებაში დაადანაშაულა. მინდია კეჭაყმაძის განცხადებით კომპანია აბონენტებს ხელოვნურად გაზრდილ გადასახადს ახდევინებს, რაც ქვითრების 10 დღის დაგვიანებით დარიგებაში გამოიხატება. ბრალდებას ენერგო-პრო ჯორჯია ეხმაურება კომპანიის წარმომადგენლის დიორგის სურმავას განცხადებით დახარჯული ელექტროენერგიის აღრეცხვა ყოველთვის პირველ რიცხვებში ხდება. აღრეცხვის შემდეგ მონაცემები ცენტრალურ ოფისერ ზავნება მოწმდება და ქვითრის დარიგება შემდეგ ხდება, რასაც დრო სჭირდება. შესაბამისად ქვითრის დარიგების თარიღს და ანგარიშების თარიღთან კავშირი არ აქვს. არ იწევს თანხის გაზდას არავითარ შემთხვევაში, იმიტომ რომ ყოველთვის პირველ რიცხვში მთავრდება აღრიცხვა და შემდეგ ქვითარს 15 მინუტან თუ 16 მინუტან ეს არ აქვს მნიშვნელობა. გადასახადი ქვითრის გადასახადი ახალი ელექტრონის გადასახადი არის თვის ბოლოს 30-31 რიცხვში.